მსახიობი მასში აუცილებლად თან ისე უნდა იყოს გადაღებული რომ სხვა ფილმს არ გავდეს თორე მისე მახსოვრება ის ფილმი და ნინელი ჭანკვეტაძე ძალიან დიდი მადლობა სკორპიონია მან მოიფიქრა ეს ზონდები აი სულ ამბობდი ღმერთო აი მედუზა გორგონა მინდა გადავიღო რომ ისეთი ფილმი იყოს სუყურებადი იყოს ინტერნეტში სულ ყველაზე მეტი ის იყოს ნახო და აი და მინდა რომ 1000 მაგათ უფრო მეტად იყოს ძალიან კარგი ხო ვიდრე არის ეხლა ყველაზე რეიტინგული ეს ფილმია თუმცა მე მაგალითად რო შევდივარ ჩემ ფილმს ძლივს ვაგნებ მაგრამ ხალხი რატომ ხაც მაინც არა მოდი თან უთხრათ მაყურებელს რა ფილმზეა ლაპარაკი ეს არის მედუზა გორგონა იქ თამაშობს აი ძალიან მაგრა ნინელი ჭანკვეტაძე მარინა კახიანი ლიკა ქავჟარაძე საერთოდ არ თამაშობს არის აი გენიალური აი მისი სახე იყო აი რაღაც ინაპლანეტიანი გეგონა კარგი გაგები ნუცა შანშუაშვილი მზიამალაკელიძე და ახალგაზრდები ულამაზესი მშვენიერი მათ აქვთ ორგია გადავიღე როგორია ორგიის გადაღება რო არ იყოს პახაფშინა რო არ იყოს ვულგარული და არა უდეს უკაცრავად სუნი პორნოგრაფიის ეხლა აი ამასთან კითხვა ვიღაცა უცხლებად დასვობს ასეთ კითხვას. Ну ლანძღვარი უამრავია. არა, ლანძღვარა. დავანებოთ ლანძღვას თავი, ჩვენ დიდო სტატუე ლანძღვის არ გვინდა ლანძღვა. სხვანაირად ინტელექტუალურად მეუდგეთ ამას. აი შეიძლება ესე გითხრან. რა გვინდა ეს სიბინძურე? რას გვაძლევს? რა არის სიბინძურე ბატონო მიშა? აი არის კატეგორია ხალხისა, არის სიბინძურე, რომელიც თვლის, რომ ეს არის სიბინძურე. შენ რას უპასუხებ? მე ვეთანხმები მას, ნამდვილად სიბინძურეა თუ ბინძურად არის გადაღებული. და თუ არის სულიერად გადაღებული, იგივე სექსიც მშვენიერებაა და ეროტიზმიც და ყველაფერი. ოღონდ მე მარტო სექ, ანუ აქ რა მინდოდა, იცი ეს ბებერი, არისტოკრატი, ქალები, რომლის ენერგეტიკა არის დახონძური უკვე ბოროტებით, აღარა აქვს გაწმენდის შანსი და ამ ახალგაზრდების მშვენიერება, სისუფთავე აი ამათი დაპირისპირება ჭამენ ამათ ენერგეტიკას და ბოლოს ნინელი ჭანკვეტაძეს ეს უნდა ნახოთ ახლა ეს ძნელია თვითონ მოიფიქრა აი ისე აეწყო ეს ყველაფერი ღმერთის წყალობით აი ზონდი აღებს თვალს და ესენი კვდებიან მაგრამ ახლა რომ ყვები ეს ბანალურად ჭერს ეს უნდა ნახო და მაპატეთ მაგრამ ეს ფილმი არავის არც ერთ ფილმს არ გავს აქამდე გადაღებული და ძალიან კარგია და გილოცავს ოღონ ჩემი ეს ღმერთის წყალობით არის მე არაფერ შუაშია შეუძლიათ გიჟოთ ჩემს რატომ მშვენიერება საშიში ეს ლია კაპანაძე რო აღჩევს მეორე ფილმია ლია კაპანაძე თამაშობს არჩული მსახიობი არის ლამაზი გოგო ბანაო ჩანჩქერში მშვენიერი ახალგაზრდა და მოხუცი ქალი უყურებს ამ შვენიერებას და მე აღჩობს და რომ მოკლავს მე ყვავილებს გადაუყურეს ეს ჩვენ ცხოვრებაში ხდება ეს რაღაცები რომ მე კი ჯერ მოკლავენ ადამიანს მე მათზე კარგ სიტყვებს ამბობენ ეს ფსიქოლოგიური ის არის რა ქვია ფაბულა მე მგონი კარგად თამაშია სხვა შორის 20 თვალები ლია კაპანაძეს კი მადლობა ლია ძალიან აი ხო ხედავ მოწონს ახალგაზრდა როდის არის გადაღებული უკვე 2003-ში ბატონ მიშას თხოვეთ თუ შეიძლება შემდეგ პარასკევს მახალს გველუკაშვილი მოიწვიოს სტუმრად ვინ არის მაგას